გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემა ჰეშთეგს აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. ჩვენ კი მისწამყვანები მარიამ ტაკიძე და მე ივანე ვაკურაძე ვართ. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ ჰეშთეგებს გადაცემის პირველ ნაწილს სატრანსპორტო პოლიტიკას და ბათუმში მგზავრობის საფასურის გაძვირებას დავუთმობთ. მედიკამენტების ფასებსა და ჯანდაცვის სერვისებზე წვდომაზე ვისაუბრებთ გადაცემის მეორე ნაწილში და ვნახავთ თემატურ ვიდეოს. აქვე შეგახსენებთ, რომ გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და თქვენთვის საინტერესო თემების გაზიარება შეგიძლიათ ჰეშთეგის Facebook გვერდზე. ახლა კი დროა პირველი ჰეშთეგი მოვიხილოთ. დავიწყოთ პირველი ჰეშთეგით. ბათუმში მოქალაქეების პროტესტი მგზავრობის საფასურის 20 თეთრით გაზრდამ გამოიწვია, როგორც აღმოჩნდა, ეს ცვლილება არ იყო შეთანხმებული საკრებულოსთან. შესაბამისად, მუნიციპალურმა ინსპექციამ მგზავრთა გადამყვანი აღნიშნული კომპანიები დააჯარიმა. მეორე მხრივ, მძღოლები ტარიფის ცვლილების აუცილებლობას მიმდინარე ეკონომიკური კრიზისის ფონზე და საწვავის გაძვირებით ხსნიან. სამაშუტო ტაქსების ალტერნატივა ჩვენ მუნიციპალური ტრანსპორტი გვევლინება, თუმცა აქაც არსებობს რიგი გამოწვევები. არსებულ სატარიფო და სატრანსპორტო პოლიტიკაზე ჩვენ მიერ მომზადებულ სიუჟეტში ვისაუბრებთ. ბოლო პერიოდში ქალაქ ბათუმის მასშტაბით სამაშუტო ტაქსით მგზავრობის ტარიფი 20 თეთრით გაძვირდა და 70 თეთრი გახდა. მძღოლებმა კამერის წინ საუბრისგან თავი შეიკავეს, თუმცა გაძვირების მიზეზად, რა თქმა უნდა, ზოგად ეკონომიკური მძიმე ფონი დაასახელეს. მათ ტარიფის გადახედვის მოთხოვნით ქალაქ ბათუმის მერიასაც მიმართეს გასული წლის დეკემბერში. შეხვედრები იყო ამ გადამყვან კომპანიებთან. როგორც ისეთ 2018 წლამდე 40 თეთრი იყო, მაგრამ ისევ მაშინაც მოხდა კალკულაცია და ანგარიშება და 50 თეთრამდე გაიზარდა მაშინ საფასური. რა თქმა უნდა, ძირითადად ისინი ასახელებენ საწვავის ფასისას, რის გამოც ხდება ტარიფის გაზრდა, მაგრამ ეს წერილი მათ მოგმართეს ჩვენ დეკემბრის თვეში. ჩვენ წარვადგინოთ თქვათ განსახილველად, ამიტომ საჭიროა რომ საგრებულომ დაიწყოს მუშაობა და საგრებულოში მხდებოდეს ჩვენი ამ საკითხების წარდგენა და განხილვა. მგზავრობის ფასის თვითნებურად გაზრდას მგზავრთა ნაწილის პროტესტი მოყვა. 20-თეთრიანი ნამატი მათ გადაადგილებას ყოველდღურად უფრო მეტად აძვირებს, თუმცა იყვნენ ისეთებიც, რომლებიც აღნიშნულ ცვლილებას სამართლიან და გეგმაზომიერ პროცესად მიიჩნევენ. Ну, არ უნდა გაეძვირებიათ, იცი რა ასეთ სიტუაციაში ადამიანი და კიდევ გაძვირება არ მიმაჩნია მიზანშეწონილად. წინააღმდეგი ვარ, გაზვირებულია. პენსიონერი ქალი მე რა ხოფნის მაგი. არ ვარ ვინმე არა თანახმად. ყველაფერი გაიზარდა და მე მგონი სამართლიანია რომ 20 თეთრი მანდაც გაიზარდა. არ უნდა იყოს მასე. იმის გამო რომ ხალხში არა იმდენი ფული და შესაძლებელი რომ გადაიხადონ. მარშრუტების მძღოლებსაც ვერ გააკრიტიკებთ იმის გამო რომ ბენზინი გაძვირდა. გაზვირება ყველაფერი ძვირდება, მარტო მარშრუტკა ხო არ ძვირდება. მცირე ისტორიული ექსკურსის სახით სამაშუტო ტაქსის როგორც გადაადგილების საშუალების შესახებაც გიამბობთ. როგორ, სად და რა ვითარებაში დაიწყეს ეგრეთ წოდებულმა მარშრუტკებმა მგზავრების გადაყვანა დანიშნულების წერტილებს შორის, ამ საკითხზე ჩვენ გიორგი ბაბუნაშვილი გვესაუბრება, რომელიც ურბანული ლაბორატორიის ხელმძღვანელია. პირველი სამაშუტო ტაქსები გაჩნდნენ 1980-იან წლებში და თავდაპირველად ისინი იყვნენ მსუბუქი ავტომობილები, ტაქსები, ოღონდ რომლებიც დადიოდნენ არა როგორც ჩვეულებრივი ტაქსი, არამედ დადიოდნენ გარკვეულ უკვე წინასწარ მომზადებულ მარშრუტზე და შეეძლოთ რამდენიმე მგზავრი გადაეყვანათ და მგზავრები ერთმანეთში ინაწილებდნენ მგზავრობის სამარცხებს. ეს იყო სრულიად ისეთი ოფიციალური სქემა, მუშაობდა ის მოსკოვში, იყო კიევში და კიდე რამდენიმე ქალაქში 60-იან წლებში. ეს ტაქსები, მსუბუქი ავტომობილები შეცვალა უკვე მიკროავტობუსის ტიპის მანქანებმა, ეს ვთქვათ რაფის ტიპის ავტომობილებმა და ეს მიკროავტობუსები გადაადგილდებოდა ისეთ მარშრუტებზე, სადაც შედარებით მცირე რაოდენობის მგზავრები იყო და ავტობუსის გაშვება არ იყო ასე ვთქვათ ხარჯთეფექტური. საზოგადოებრივი ტრანსპორტი არის დოტაციების თავის ვთქვათ შემოსავლებით მთლიანად არაფერავს თავის დანახარჯებს. ყველგან ასეა, თითქმის იგივე ევროპაშიც მაგალითად რო გავხსენოთ, ყველაზე ახლო თავის დანახარჯების დაფარვასთან არის მათად ლონდონი, სადაც 90% ფარავს გზავრობის მიღებული შემოსავალი დანახარჯებს, მაგიკაც 100% აკრავს. საბჭოთა კავშირის რღვევის შემდეგ მიკროავტობუსებმა ახალი ფუნქცია შეიძინეს. ამ პერიოდში გაჩნდნენ მიკროავტობუსები უკვე კერძო სახის, რომელთაც ორი ფუნქცია ასე ვთქვათ შეავსეს. ერთის მხრივ იმ დროს, როცა მუნიციპალური ტრანსპორტის სისტემა მოიშალა,
მათ აიღეს გარკვეულწილად მოსახლეობის გადაყვანის ფუნქცია. მეორე ფუნქცია, რაც სასწრაფო და მიკროავტობუსებმა ვითავეს, ეს იყო დასაქმების ერთ-ერთი წყარო შემოსვლის. რა თქმა უნდა, საუბარი არ იყო იმაზე, რომ აი ეს მიკროავტობუსები მაგალითად რაღაცა მათი მარშრუტები არის სწორად დაგეგმილი, რაღაცა ისინი კარგად თავსებენ ერთმანეთს. ეს იყო უბრალოდ შეიძლება იყოს ველური ბაზარი, სადაც ხას ყავდა თავისი პატრონი, თავისი ფარველი, რაღაც დიდწილად ეს იყო ჩრდილოვანი ეკონომიკის ნაწილი, სადაც იდიოდა ფული საბოლოო ჯამში ხშირად ეს იყო გაუკვეველი და თავად მარშრუტებსაც ადგენდნენ თვითონ ხაზის მფლობელები იმის მიხედვით, როგორ შეთანხმდებოდნენ ერთმანეთში და რომელ ხაზს მოქონდა მეტი მოგება. გასაგებია, რომ ეს არ არის ცივილიზებული ტრანსპორტის სახეობა, უბრალოდ იმ ისტორიულ პერიოდში, რაც ვსაუბრობთ ახლა დამოკიდებლობის 90-იან წლებში, ეს იყო რეალური ობიექტური გარემოებებით ნაკარნახები. მაგრამ როდესაც უკვე ჩდება გარკვეული შესაძლებლობები, რომ ჩვენ ეს სატრანსპორტო სისტემა გააუმჯობესოთ, რა თქმა უნდა, უკვე მუნიციპალიტეტი, როგორც წესი, იღებს ამ სისტემის მოწესრიგებას თავის ხელში. ქალაქ ბათუმში სამაშტო ტაქსების რაოდენობას, სამგზავრო ტარიფს და მგზავრობასთან დაკავშირებულ დეტალებს საკრებულოს განგარგულების საფუძველზე მერიის შესაბამისი სამსახური არეგულირებს. სამგზავრო ტარიფის სრულება საკრებულოს პრეროგატივაა და მძღოლების მხრიდან საფასურის გაზრდა თვითნებურ ქმედებად საკრებულოსთან შეუთანხმებლობის გამოშეფასდა. ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ საზღვრებში კონკურსის წესით გაცემული არის ადგილობრივ საქალაქო რეგულარულ სამგზავრო გადაყვანაზე M2 კატეგორიის ავტობუსებისათვის, ეგრეთ წოდებული მიკრო მარშრუტებისათვის ნებართვა გზავთა გადაყვანაზე. ქალაქის მასშტაბით გამარჯვებული 6 კომპანია, ნებართვა გაცემული არის 493 ერთეულ მიკრო ავტობუსს. ამ სანებართვო პირობის ერთ-ერთი პუნქტი არის ტარიფი, საფასური ეს იმ ზავთა გადაყვანის ტარიფი, რომელიც ესევე ბათუმის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მიერ არის დადგენილი და ქალაქის ადმინისტრაციულ საზღვრებში ის წარმოადგენს 50 თეთრს. ბოლო ხანებში თვითნებურად მოხდა სამგზავრო ტარიფის გაზრდა, ეს 70 თეთრამდე გაზარდეს. ამაზე კონტროლს ახორციელებს ბათუმის მუნიციპალური ინსპექცია, ყოველდღიურ რეჟიმში ხდება ამათი გაკონტროლება. ესევე მოხდა იმ ყველა კომპანიის, იმ ზავთ გადამყვანი კომპანიების, რომლებიც გამარჯვებული არიან კონკურსის შედეგად, მათი დაჯარიმება, ყოველდღურად ხდება ესევე მათი გაფრთხილება, რომ ტარიფი დაუბრუნდეს იმ ნიშნულს, რომელიც არის დამტკიცებული საკრებულოს მიერ. როცა ერთი და იგივე დარღვევაზე მოხდება კომპანიის სამჯერ დაჯარიმება, უკვე მიდის ფიქრი იმაზე, რომ შეწყდეს საერთოდ ნებართვა გაუუქმდეს ამა თუ იმ სამარშრუტო ხაზზე, ამა თუ იმ ზავთ გადამყვან კომპანიას და თავიდან გამოცხადება შემდეგ კონკურსი იმ ხაზზე, რომელიცაც თქვათ გაუუქმდება. შექმნილი ვითარების ფონზე დავინტერესდით იმითაც, თუ რომელი ტიპის ტრანსპორტს ანიჭებენ ჩვენს მიერ გამოკითხული მოქალაქეები უპირატესობას, სამარშრუტო ტაქსებს თუ საზოგადოებრივ ტრანსპორტს. მე სოფელში ცხოვრობ, ავტობუსი რა მოგცა სოფელს? ავტობუსებითაც და მარშრუტკებითაც, ორივეს. მარშრუტკით. მარშრუტკებით სარგებლობდი ზოგადად. ჩემ გაძვირებენ. მარშრუტკე. მარშრუტკებით, ავტობუსსაც სარგებლობ, მარშრუტკებსაც. ავტობუსით. ბუნებრივია მოქალაქეებს ამა თუ იმ ტრანსპორტის არჩევანის მიზეზების შესახებაც ვკითხეთ, თუმცა ამას ოდნა მოგვიანებით, მანამდე კი ერთ მნიშვნელოვან საკითხზე გვინდა თქვენი ყურადღება გამომახვილოთ. ეს საკითხი კონკურენციას უფრო ზუსტად კი იმ მოსაზრების გაკაცებას უკავშირდება, რომლის მიხედვითაც კონკურენცია საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებას უწყობს ხელს. ტრანსპორტის სახეობა უნდა იყოს ერთმანეთის არა კონკურენტი, არამედ შემავსებელი. საქალაქო ტრანსპორტის შემთხვევაში კონკურენცია ქმნის მხოლოდ და მხოლოდ ქაოს, ისევ და ისევ ეს არ არის ბიზნესი, ეს არის სერვისი, რომელმაც უნდა იმუშაოს გამართულად და მოქალაქეებისთვის ნორმალური გადაადგილების შესაძლებლობა. ამიტომ აქ უნდა გამოირიცხოს მაქსიმალურად ერთმანეთის დუბლირებები და კონკურენცია მათად ავტობუსს და მიკროავტობუსს შორის, მეტროს და ავტობუსს შორის და ასე შემდეგ. სისტემის დაგეგმა შეუძლებელია ეფექტიანად, ისე რომ დაუშვათ თითეული რაღაცა ერთი კარიდან მეორე კარამდე მიყავდეს ადამიანი ერთ ტრანსპორტში. შეუძლებელია მაშინ იმდენი დუბლირება იქნება, რომ უბრალოდ ქალაქი გადაიმთურთება და ნახევრად სარიალი გვის ეს ავტობუსები. ამარჯობია შემდეგი სისტემა, რომ ესე გვაქვს მაგალითად იგივე ძირითადი დერეფნები, ან მეტრო, ან ავტობუსი ხაზები,
მაგრამ ამ ხაზებთან უკვე უბნის ციხრებიდან მიდის უკვე ლოკალური ან ასე ვთქვათ მოკვებავი მარშრუტები. მიკროავტობუსი მიყავს მარტო ადამიანი ან მეტრო სადგურამდე ან დაუშვათ ავტობუსის ძირითად ხაზამდე ის გადაჭდება და იქ ქალაქს გაივლის უკვე ამ ავტობუსის მეშვეობით. ახლა კი იმ მოქალაქეების მოსაზრებებს გაგაცნობთ, რომლებიც სამაშტო ტაქსა და საზოგადოებრივი ტრანსპორტ შორის არჩევანის გაკეთების მოტივაციის შესახებ გვესაუბრებიან, რატომ ირჩევენ იმას, ასაც ირჩევენ, ასე ჟღერდა ჩვენი შეკითხვა. უფრო ხელსაყრელია მარშრუტკა ჩემთვის. დროზე მივდივარ დანიშნულების ადგილზე. სადაც დავდივარ, იქანი ავტობუსი უფრო მაწყობს ხან დროს და. ავტობუსებით რატო არა მაგალითად? პირობების მიხედვით არ ექვემდებარება ჩემ სამოგზაურო მარშრუტს და იმიტომ. ხოლმე დღეჩაგდებით მოუწია მოსლას ჰექემთან, წამლებთან, აფთექში და 60-ს ვიხსნით. ახლა მე 3 ადამიანს 2-10 გადავიხადე რა. პრო ავტობუსი მე პენსიონერი ვარ და უფასო მაქვს და მარშრუტები ფასიანია და ზვირია. როგორც ხედავთ, საზოგადოებრივი ტრანსპორტის პოპულარიზებისთვის აუცილებელია ხელმისაწვდომი ფასი, კომფორტულობა და მარშრუტის ყოვლისმომცველობა, ავტოპარკის განახლება და მისი განვითარება, აგრეთვე ამ პროცესის აუცილებელი ნაწილია. ბათუმის მუნიციპალიტეტის მერიას აქვს ტრანსპორტის მდგრადი ურბანული გადაადგილების სტრატეგიული გეგმა და ამ სტრატეგიული გეგმის ერთ-ერთი ძირითადი პუნქტი და ნაწილი არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის, ამ მუნიციპალური ტრანსპორტის განვითარება. შარშან 40 ერთეული ახალი ავტობუსით იქნა შეივსო ჩვენ მუნიციპალიტეტის ბათუმის ავტოტრანსპორტი. მოხდა ძველი ავტობუსების ჩანაცვლება. რა თქმა უნდა, დაგეგმილი არის თანდათან იმ ძველი ამორტიზირებული ავტობუსების ახალი ავტობუსების ჩანაცვლება. გაცილებით იაფია, 20-30 თეთრია, მაგრამ ძალიან ბევრი სარგებლობს. ვთქვათ, პენსიონერებისათვის, ვეტერანებისათვის, პედაგოგებისათვის, სტუდენტებისათვის, მოსწავლეებისათვის უფასოა. მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში სხვადასხვანაირად ცდილობენ საცობებისგან ქალაქების გათავისუფლებას. ამ კუთხით გავრცელებული და ნაკლებად შედეგიანი სტრატეგია ახალი საგზაო ინფრასტრუქტურის მშენებლობას, ხოლო უფრო მეტად ეფექტიანი საზოგადოებრივი ტრანსპორტის მხარდაჭერას ეხება. ორი გამოსავალია ისტორიულად იყო. ნუ ყოველთვის რაღაცა ქუჩების გაფართოება, ახალი ქუჩების მშენებლობა, რაღაც მულტი მაგისტრალების მშენებლობა, ესტაკადები, მეორე ორზოლიანი არ ყოფილა, ყოფილა სამზოლიანი, ოთხზოლიანი, ხუთზოლიანი და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ისე თავდებოდა საცობა. 60-იან წლებში დაიწყო კვლევა ამ საკითხის, ვაი რატომ არის რომ ამერიკის ქალაქებში დაიწყო ეს კვლევა, ანუ აი ვაშინგტონში ავტო მაგისტრალებს, ჰაიუეებს და ნუ მე დავამატებთ კიდე ზოლებს, მაინც საცობია, დავამატებთ ზოლებს, საცობია. რამდენი ზოლი უნდა დავამატოთ, რომ საცობი არ აღარის. გამოიკვეთა ესეთი თქო კანონზომიერება. ახალი გზების შექმნა, ახალი გზების გაფართოება და ასე შემდეგ, ხო, იწევს ავტომობილიზაციის უფრო მაღალ ტემპს. ადამიანებს უჩნდებათ მოტივაცია, რომ აი ახალი გზა არის, გაიხსნა, გაფართო და მოდი შეიძენ ავტომობილს, ან დავშა ჩემი ავტომობილი, რომელიც სახლში დგას. მეც ასე ვარ, მაგრამ ეს ავტომობილი სახლში იყენია, სამსახურში წამოვიდი, საცობი ტრანსპორტი. ნუ თუ დავშათ არ იქნება საცობი იქნება, ფართო გზა წამოვა ჩემი ავტომობილი. და საბოლოო ჯამში ეს ახალი დამეფებული ნაკადი ისევ წევდა საცოლებს. ვერასოდეს ვერ არწრებს გზების მშენებლობა ავტომობილიზაციის ტემპს. და გამოსავალი მიაგნეს ურბანისტებმა და ამან ბევრ ქალაქში აჩვენა, რომ ეს არის სწორი გამოსავალი. ეს არის არა გზების უგონოდ დაფართოება მუდმივად და მაშინ ურჩაყრა. არამედ წახალისება ისეთი ტრანსპორტის, რომელიც არსებულ გზებს უფრო ეფექტიანად, უფრო ეკონომიურად გამოიყენებს. ერთი ავტომობილი, რომელშიც შეიძლება იჯდეს ერთი ადამიანი ან ორი ადამიანი და მას უკავია დაახლოებით 10 კვადრატული მეტრი გზას. პლუს მინუს წინ უსაფრთხოების, ასე ვთქვათ, რაღაც დისტანცია. გამოდისო ერთი ადამიანი, რომელიც მიდის სამსახურში და მარტოს ავტომობილში, იკავებს დაახლოებით 10 კვადრატულ მეტრს გზაზე. ნუ თუ მეორე უძის გვერდით, ასე იგი თითო ადამიანზე 5 კვადრატული მეტრი. და წარმოიდგინოთ ავტობუსი, რომელიც მართად არის ვითარ 12 მეტრი და ნუ ეს ავტობუსი იკავებს ნუ სადღაც 25 კვადრატულ მეტრს პლუს წინ სამსახურის და ამ ავტობუსში შეიძლება იჯდეს 60 ადამიანი. ახლა თქვა თითეული ადამიანი რამდენ კვადრატულ მეტრს იკავებს. ან გაცილებით უფრო ერთი ადამიანი გადაადგილებისას, როცა ის გადაადგილდება ავტობუსით,
გაცილებით უფრო ნაკლებ ფარცს იკავებს და ნაკლებად თვირთავს გზას, ვიდრე ავტომობილი. თუ იქნება ავტობუსები უფრო მეტად ხმისაწვდომი, თქვენ რომელს მიანიჭებდით უფრო ოპერაციულ? ჯობია, მაგრამ რობიცი, ჯობია ავტო, მაგრამ ჩვენ გლეხს ვინ უსმენს ვირო? მე უნდა და ბალი ტარიფით მირჩევნია რომ ვიმოგზაურო. ავტობუსი უფრო იქნება შემეთ, იმდენ უფრო კომფორტულია და გადატვირთულია და არასდროს. ავტობუსები იქნება და იმუშავებს ისე როგორც მარშრუტები იმუშავებს, რა თქმა უნდა აბაფეხით ხომ არ მივლი წავყვები ავტობუსი. ადგილობრივი თუ საერთაშორისო შეფასებების მიხედვით, ჯანდაცვის სფერო საქართველოში კერძო ბიზნეს ოპერატორების ხელშია. სამედიცინო სერვისები და პროდუქტები ყოველდღურად ზვირდება. რიგ შემთხვევაში საქართველოს მოქალაქეები იძულებულნი არიან თურქეთში გადავიდნენ წამლების ხელმისაწვდომ ფასად შესაძენად. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ 2021 წლის ზაფხულში გამოაქვეყნა ანგარიში, რომელიც ამბობს, რომ საქართველოს მოსახლეობის 9%-ზე მეტი ჯანდაცვაზე კატასტროფული დანახარჯის გამო უკვე გაღარიბებულია ან გაღარიბების რისკის წინაშე დგას. თემის ფარგლებში ჩვენ შევეცადეთ პასუხი გაგვეცა კითხვაზე, თუ რატომ ღირს საქართველოში წამლები ძვირი. გთავაზობთ თემატურ სიუჟეტს აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. ვაკო, გამარჯობა, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის და მონაწილეობისთვის. უნდა ვისაუბროთ მედიკამენტების და წამლების ხელმისაწვდომობაზე. საინტერესოა კონკრეტულად ეს თემა, რატომ გახდა პრიორიტეტული მოძრაობისთვის. პრინციპში ეს არის ერთ-ერთი შავი ხვრელი ქართული ეკონომიკის, რომელიც ძლივს გამომუშავებულ მოსახლეობის ძლივს გამომუშავებულ ფინანსებს ერთეული ადამიანებისკენ მიმართავს. წამლები არ არის მოკლედ, შეგვიძლია ისე დავიწყოთ, რომ წამლებზე ხელმისაწვდომობა კი არ არის მხოლოდ პრობლემა. პრობლემა არის ის, რომ წამლებზე დანახარჯი ქართულ ოჯახებს აღარიბებს. ეს ის კიდევ უფრო ზუსტად, ეს მხოლოდ ის კი არ არის, რომ მოსახლეობას უჭირს წამლების ყიდვა, არა. როგორც კი ქართულ ოჯახს უდგება საჭიროება მედიკამენტების ყიდვის, ეს შესაძლოა დაკავშირებული იყოს ოჯახის გაღარიბებასთან. ამაზე მაგალითად ლაპარაკობს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ანგარიში, რომელიც ამბობს, რომ ყოველი 6 ოჯახიდან ერთ ოჯახს წამალზე კატასტროფული, გამაღარიბებელი დანახარჯი აქვს. ეს რო წარმოვიდგინოთ, რას ნიშნავს, ხო? არსებობს ოჯახი, რომელიც როგორღაც ახერხებს გადარჩენას, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში არ არის მინიმალური ხელფასი, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში არ არსებობს სოციალური უსაფრთხოების სისტემა, როგორ წარმოვიდგინოთ, რომ როგორღაც ახერხებს გადარჩენას, მასწავლებელი, ექთანი, ტაქსის მძღოლი და ასე შემდეგ. მაგრამ როგორც კი ასეთ ოჯახს უხდება საჭიროება, უჩნდება საჭიროება წამლების შეძენის, ეს ოჯახი დგება გამაღარიბებელი დანახარჯის წინ, ეს ოჯახი ღარიბდება. ეს კიდევ უფრო მეტად რო განმარტოთ, ნიშნავს რას? ეს ნიშნავს, რომ გაღარიბებული ოჯახი საბოლოოდ ეკიდება სახელმწიფოს, ანუ ის იძულებულია უკვე ჩაერთოს რაღაც იმ საოცრად და მიიღოს ის ძალიან ძლიერი ბენეფიტი, რომელსაც სახელმწიფო უკიდურესად გაღარიბებულ ოჯახებს საწყობს. ბათუმის ქუჩებში მოქალაქეებს ვკითხეთ, თუ სად და რა ფასად ყიდულობენ მედიკამენტებს, ასევე ისიც კმაყოფილი არიან თუ არა შეძენილი წამლების ხარისხით. წნევის არის, ტკივილგამაყუჩებელი, ყველანაირი. ეხა მე ჩიყვის პრობლემები მაქვს და საგრძნობად, აი გაორმაგებული კი არა, გასამაგებულია. მე თურქეთში გადავდივარ, იქ ყიდულობ წამლებს, რა ის წამლები უკეთესია ვიდრე აქაური წამლები. თურქეთში მუშაობ და იქიდან მაგზავნით წამალს. ფასის და ხარისხის გათვალისწინებით თუ რა განაპირობა? ხარისხი არა, რა თქმა უნდა, ჯერ პირველ რიგში ფასია და მერია ალბათ ხარისხის ჯობია. ხო, ხარისხის ჯობია. არის მეზობელ ქვეყნებში უფრო დაბალია ფასები, მაგრამ ალბათ ეს ჩვენი არ ვიცი რისი ბრალია, რას დავაბრალო ახლა. ფასები ყველგან აზეულია, საზოგადოების მიხედვით და ყველაფერი მოწყობილი. მეცილად ეხლა ანტიბიოტიკის მოიხმარ საქართველოს გამაყუჩებელი შეიძლება ითქვას. აი ნორმალური ფასები როგორც არის სხვა ქვეყნებში, ევროპის სხვა ქვეყნებში წამლის ფასი ნორმალური მისაწვდომი ხომ? ისე რო იყოს ჩვენთანაც. მით უმეტეს ასეთი დაბალი
შემოსავლების ქვეყანაში ხელფასები თუ რამე ყველაფერი დაბალია. და რატომ არ უნდა გქონდეს ჩვენ საქართველოში იმის საშუალება, რომ შევიძინოთ წამალი? ვაგრძელებთ საუბარს ვაკო ნაცვლიშვილთან. ერთგვარად რომ განმარტოთ და უკვე ავხსნათ ის ფაქტორი, თუ რატომ ღირს წამლები ჩვენთან ძვირი. საქართველოში წამლები კატასტროფულად, პათოლოგიურად ძვირი ღირს იმიტომ, რომ სახელმწიფო გარიგებულია ფარმაცევტულ მაფიასთან. საქართველოში გაბატონებული იდეოლოგია გვეუბნება, რომ ის რაც კარგია ბიზნესისთვის, კარგია ყველა დანარჩენისთვის. ამიტომ კითხვა იმის შესახებ, რომ სახელმწიფო რატომ არაფერს აკეთებს, უпроსტორად სახელმწიფო რატომ აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ ფარმაცევტულმა მაფიამ გააგრძელოს საქართველოს ძარცვა, პასუხი ამაზე არის ის, რომ იმიტომ რომ არის გარიგებული. ფარმაცევტული მაფია და ჩვენი მთლიანი პოლიტიკური კლასი არიან ერთმანეთთან შეზრდილი. ჩვენ ერთი მხრივ ყავს Global Pharmy, ფარმაცევტული კომპანია, რომელიც არის ქართული ოცნების წევრის ტონობულაშვილის საკუთრებაში და რომელიც თავის მხრივ არის ერთ-ერთი მსხვილი მოთამაშე ქართულ ბაზარზე. მეტიც, სწორედ ამ კომპანიას ეკუთვნის, ეს კომპანია ფლობს დომინანტურ მდგომარეობას, როგორც ამბობენ, ანუ ყველაზე დიდ ძალაუფლებას ფარმაცევტულ სექტორში კონკრეტულ წამლებზე. მეორე მხრივ ყავს PSP, რომელიც ეკუთვნის ოქრიაშვილს, რომელიც მოძრაობს, ასე ვთქვათ, ხან თავრობაშია, ხან ოპოზიციაშია, ჯერ ნაციონალურ მოძრაობაში იყო, შემდეგ ქართულ ოცნებაში იყო, ახლა ისევ ნაციონალურ მოძრაობაშია. ყავს, რა თქმა უნდა, დღეს ყველაზე დიდი მოთამაშე, ეს არის GPC და ფარმადეპო, ეს გაერთიანებული ევექსის კლინიკების ქსელთან, რომლის ხელმძღვანელიც გამყრელიძე გახლავთ, დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის ოჯახის წევრი. ასე რომ აქ არსებობს გადახლართვა პოლიტიკურ კლასსა და ფარმაცევტულ მაფიას შორის. საქართველოში წამლების სიძვირე და ხელმიუწვდომლობა ერთი მხრივ სააფთიაქო ქსელებსა და მეორე მხრივ ჯანდაცვის სფეროს პრივატიზაციას უკავშირდება. ბექა ნაცვლიშვილი, ყოფილი პარლამენტარი, პრევარი გაგიზიარებთ ინფორმაციას სფეროს რეგულირების მექანიზმებისა და საბაზრო პირობებზე მორგებული ჯანმრთელობის შესახებ. ყველა არის პოლიტეკონომიური ხასიათის, ანუ რეალურად ჩვენ ვიკვლევთ, თუ ვინ მოიგო ჯანდაცვის სფეროს პრივატიზაციის შედეგად, ანუ მოიგო საზოგადოება, მოიგე პაციენტებმა, თუ მოიგეს რაღაცა კონკრეტულმა კომპანიებმა. საბოლოო ჯამში ჩვენ ხედავთ, რომ მოიგეს კონკრეტულმა დიდმა, ესე იგი სამედიცინო კომპანიებმა და წაგებული დარჩა საბოლოო ჯამში როგორც სახელმწიფო, ისე საზოგადოება. თქვენ სამედიცინო სფერო არ არის ბაზა. ანუ მარტივად რო თქვა, სამ მედიცინა არ ექვემდებარება მარტივი ბაზრის პრინციპებს. ეს არ არის თქვა ლობიო, რომელიც თავის ბევრ ადამიანს აკვდა ბაზს გამოტანილი ხო ბაზარში რომ მივდივართ და შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია ავირჩიოთ, ან ვიცოდეთ რომელი ლობიოა კარგი ან ასე შემდეგ, იმიტომ რომ გამოცდილება გქონდეს, იმიტომ რომ მედიცინაში ჩვენ ვართ მინდობილი ელემენტარული ექიმს, ხო, ანუ ექიმი რა გადაწყვეტილებასაც მიიღებს, შესაბამისად ჩვენ მას უნდა დავუთქვემდებაროთ. აქედან გამომდინარე მინდა ესეთი საბაზრო პრინციპი, თქვენ მედიცინა არ ექვემდებარება, ჯერ ჩვენ არ ვიცით როდის დაგჭირდება, ლობიოს მაგალითი რო გავაგზავნოთ, ლობიოზე ვიცით ხო რომ გადავწყვეტ, რომ მაგალითად მოგვინდება ლობიოს მოხარჩო, ხო, მაგრამ ჩვენ ხო არ ვიცით როდის დაგჭირდება მაგალითად რაიმე ოპერაცია, ან არ ვიცით თავი როდის აღფრთხილდება, ან ხელი როდის აღფრთხილდება, ანუ ამ ხარჯების წინაშე როდის დავდგები. და მეორე ელემენტარული, ეგ იგივე ლობიოსთან მიმართებაში რაღაცა გამოცდილება არსებობს, მაგრამ მედიცინასთან მიმართებაში, აი როგორც მაგალითად მანქანა რო გაფუჭდება და შესაკეთებლად მივდივართ და მინდობილი ვარ ხელოსანს, დაახლოებით იგივენაირად არის, რა, ჩვენ ხო პროფესიონალები არ ვართ, საიდან უნდა ვიცოდეთ, თქვა წორ გადაწყვეტილებას იღებს თუ არა ექიმი, ხო, ჩვენ რაც მინდობილი ვართ. აქედან გამომდინარე, წმინდა საბაზრო პრინციპი, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის სისტემა ვერ იმართება და არ იმართება დედამიწაზე, ეს ესე არ ხდება არც. მაგრამ ჩვენ აი ეს რადგან ვიყავით დიდი ექსპერიმენტის ნაწილი და ვართ კიდევაც, ეხლაც გრძელდება ეს ექსპერიმენტი, შესაბამისად ასე იგი ჩვენი ჯანმრთელობას დაუქვემდებარეს ბაზარს და ანუ მიანდეს თქვათ კეთილსინგვისიერებას, თქვათ ერთეული ადამიანებს, ხო, და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ამ რეგულაციების არარსებობა, ამ საბაზრო პრინციპებზე დაფუძნება ამ ყველაფრის გამოიწვია ძალიანად, ხო, იგივე მედიკამენტების როგორც გამოწერაზე
ისე შესაბამისად ფასებზე უარყოფითი გავლენა. ნახეთ მედიკამენტების ბაზარი როგორ ფუნქციონირებს. რაც უფრო დიდია შესაბამისად ერთი თქვათ სხვილი მომხმარებლის მიერ მოთხოვნა რომელიღაცა მედიკამენტზე მიწოდების თვალსაზრისით მით უფრო იაფია ფასი. ანუ ჩვენ რო ვიყოთ ძალიან დიდი ქვეყანა და შესაბამისად რო მოთხოვნა ჰქონდეს რაღაცა კონკრეტულ ჩამონათვალზე მედიკამენტების, ჩვენ ბევრად უფრო იაფად მივიღებდით ამ მედიკამენტებს, მაგრამ რადგან ვარ პატარა ქვეყანა და ამ პატარა ქვეყანაშიც ექსკლუზიური უფლებებით არიან აღჭურვილი კონკრეტული ფირმები, კონკრეტული მონოპოლიური ფირმები, შესაბამისად შემოტანის ფასი ისედაც ძვირია და აქედან გამომდინარე კიდევ წარმოიდგინეთ უკვე ადგილზე უკვე ადგილობრივი მონოპოლიების ფასნამატი, ამიტომ მედიკამენტების ფასი ქვეყანაში ძალიან მაღალია. თავარი გამოსავალი არის თვითონ შეხდეს და გახდეს შემწყიდველი მედიკამენტი, ხო? ანუ ამ ნაწილის ნაციონალიზაცია. გესმით? და როდესაც ქვეყანა უკვე თვითონ გახდება, ანუ სახელმწიფო გახდება შემწყიდველი და აფთიაქებს დარჩებათ მხოლოდ და მხოლოდ მათი ბაზარზე ჩვეულებრივად დაყიდვის უფლება, მაშინ შესაბამისად უკვე ჩვენ, ანუ საბითუმო თვალსაზრისითაც მედიკამენტებს ბევრად უფრო იაფად მივიღებთ. და შესაბამისად უკვე საცალო მიმართულებითაც ბევრად უფრო იაფად შევთავაზებთ, ხო? აუცილებლად უნდა გამიმიჯნოს დისტრიბუცია ან და შესაბამისად საცალო ვაჭრობა. ხო? იმიტომ რომ არ შეიძლება ერთი კომპანიის ხელში იყოს, როგორც შემოტანა წამლების, ისე შესაბამისად მათი საცალო ხელში ჩასვები, ხო? მე არ ვლაპარაკობ ამ შემთხვევაში, რომ თქვა თვითონ აი აფთიაქი რაც არის, ხო? საცალო სავაჭრო ობიექტი. მათი პრივატიზაცია არ უნდა მოხდარიყო, როდესაც პრივატიზაციას აკრიტიკებ. არამედ არ უნდა მოხდარიყო მათი შერწყმა ერთმანეთთან, ხო? ესე იგი დისტრიბუციისა და ამ აფთიაქების, ხო? რეგულაციები დაწესდეს გარკვეული თვალსაზრისით უკვე ფასებზეც, რიგ მედიკამენტებზე, რომელიც არის თქვა ძალიან ისეთი ხშირი მოხმარების ან ქრონიკული დაავადებების მედიკამენტები, პირველადი ჯანდაცვა სანამ არ განვითარდება, მანამდე სხვა საკითხებს უბრალოდ არ მოევლება და პირველადი ჯანდაცვა იმიტომ არ ვითარდება, რომ ეს დიდი ესე იგი ფაზე იგი სამედიცინო კომპანიების ინტერესში არ შედის, იმიტომ რომ პირველადი ჯანდაცვაში ფული არის შოვილი. პირველადი ჯანდაცვა რო განვითარებულიყოს ამდენი მედიკამენტების დანიშვნის და ამ სიძვირის მედიკამენტების დანიშვნის საჭიროება ხო არ იქნებოდა, იმიტომ რომ პირველადი ჯანდაცვა რატო გჭირდება და პრევენციული მედიცინა, იმიტომ რომ პრევენცია მოხდეს იმ უკვე ძალიან ძიმე ესე იგი დაავადებების, ქრონიკული დაავადებების, რომლის წინაშე შეიძლება ადამიანი დადგეს, ხო? ჩვენ უკვე ნახეთ, სახელმწიფომ უკვე თავისი პირით თქვა, კონკურენციის სააგენტოს პირით თქვა, რომ საქართველოში არსებობს წამლები, რომლებიც 1000%-იანი ფასნამატით იყიდება. არსებობს წამლები, რომელიც 900, 800, 400, 300%-იანი ფასნამატით იყიდება. სახელმწიფო არ არეგულირებს წამლის ფასს. ჩვენსავე რეგიონში რო ჩავხედოთ, უკრაინაში, თურქეთში და თურქეთზე ალბათ ცალკე უნდა ვილაპარაკოთ, მოლდოვაში, აზერბაიჯანში, ცენტრალური აზიის ქვეყნებში ყველგან მოქმედებს წამლის ფასის რეგულირების ერთ-ერთი მოდელი მაინც. საქართველო არის განუნაკლისი და მოსახლეობის უდიდეს ნაწილს ფარმაცევტული მაფიის საჯიჯგნად ტოვებს. მეორე მიზეზი არის ეგრეთ წოდებული ესეთი რაფინირებული ტერმინით რო ვთქვათ არაეთიკური მარკეტინგი. წარმოიდგინეთ, რომ ადამიანი მიდის ექიმთან. ხო? ადამიანი მიდის ექიმთან, იმიტომ რომ ჭირდება დახმარება. მიდის ექიმთან, მაგრამ ექიმის კაბინეტში როცა შედის, ამ ექიმს აქვს სხვა ინტერესი. მას აქვს არა პაციენტის გამოჯანმრთელების ინტერესი, ანუ ის ინტერესი, რომელიც პაციენტს აქვს ექიმთან მისვლისას, არამედ აქვს ინტერესი, რომ გამოუწეროს ის წამლები, რომელშიც ფარმაცევტული მაფია მას ფულს უხდის. სიტუაცია არის შემდეგი. ესე იგი, 2007 წლიდან იწყება სავადყოფოების, კლინიკების პრივატიზაცია, გაკერძოება, კერძო მფლობელობაში გადასვლა და ეს არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ რაღაც რამდენიმე ან 2000 ან 3000 კლინიკა გაკერძოთ. ეს იყო მასშტაბური, შეიძლება ითქვას, უპრეცედენტო პრივატიზაციის ტალღა, რომლის შედეგადაც ქართული საავადმყოფოების კლინიკების 85% აღმოჩნდა, 85% ან კიდევ მეტი, ზოგი მეტრიც რაც ასახელებს, ხო, ეს კვლევები, რომელიც არსებობს, აღმოჩნდა კერძო მესაკუთრეების ხელში. ეს კერძო, ამ კერძო მესაკუთრეები თავის მხრივ ყველანი თითქმის ფლობენ
ფარმაცევტულ კომპანიებს. PSP, Aversi, GPC და PharmaDeto თავისი უზარმაზარი ევექსის ქსელით, ხო? ისინი თამფლობენ სავადყოფოებს. შესაბამისად, ისინი ამ ექიმებს აიძულებენ, რომ გამოწერონ ის წამლები, რომლებიც პაციენტს არ ჭირდება. ან გამოწერონ ერთი და იმავე მოქმედების, ერთი და იმავე კლინიკური მოქმედების წამლები, რომლებიც პაციენტებს არ ჭირდებათ. მედიკამენტების სიძვირის გარდა მოქალაქეები კიდევ ერთი მწვავე პრობლემის წინაშე დგანან, ეს დეფიციტია. ხშირად მთელი რიგი სახეობის წამლების ყიდვა საქართველოში ფიზიკურად შეუძლებელია. შესაბამისად, ოჯახებს უწევთ სხვადასხვა გზით ჯერ წამლების მოძიება, შემდეგ კი მარაგის შევსება. ქრისტინეს ამბავი მთელი სიმძაფრით აჩვენებს ამ მაგალითს. მე ვარ ქრისტა გოგიტიძე, 34 წლის, სამი შვილის დედა, სამი შვილიდან ერთ-ერთს აქვს არის შუშუმოპირი, 12 წლის ანა, რომელსაც აქვს უიშვიათესი დაავადება, რეტის სინდრომი და რომელიც საჭიროებს ძალიან ბევრ გამოკვლევებს, მედიკამენტებს და ჩავიყვანე თურქეთში ნევროპათოლოგთან და იმან გამოგვიწერა ისეთი მედიკამენტები, რომელიც საქართველოში არ იშოვება. მიწევს ყოველდღიურად, ანუ თვეში მარაგს, მარაგი ჩამომაგვს ხოლმე, ერთი თვის მარაგი. ისეთი წამალია, რომ ჩაუგდო დღეში ან ერთი აბი, ან საერთოდ დრო არ მივცე, ანუ ეგრევე დაეწყება ეს ეპილეფსიური შეტევები. თუ გავითვალისწინებთ პანდემიას, აი ყველა ხოლმე ძრულები ვართ ამ პანდემიით, შიშით, აი როგორც კი ბავშვს რაღაცა სიმპტომი ექნება, ან ხოლის, ან სიცხის, ეგრევე აფთიაქში მირბიხარ, ეხა ბუნებრივია, ხო, დედა და სამი შვილის დედა. აი ნებისმიერ წამაზე დღითი დღე რო შევდივარ აფთიაქში, აი ნელემენტარულით რო დავიწყოთ, აი სიცხის დამგდები, რაღაც გამაყუჩები, დღითი დღე იზრდება ეს მედიკამენტების ფასი. ოჯახიდან ალბათ ერთი ან ორი წევრი უნდა მუშაობდეს, რა, აი საკვებსაც ჰიგიენურ რაღაც ჰიგიენაც ხო გჭირდება, ანუ წამლებზეც მე ფიქრობ, რომ არ გეყოფა არანაირად. ჩვენ გვაქვს მშობლების ესეთი ჩატი, სადაც აი წინა წლიდან მოყოლები, ხა ახალი წელი დაიწყო და ახალი წლიდან ახალი მერიაში თუ ჯანდაცვაში ახალი ისინი შეგვაქვს. მოკლედ განცხადებები, რომ იქნებ რაიმე მოგვარდეს ამ მედიკამენტებთან დაკავშირებით. ყველა დღე არის იმაზე მოკლედ მიმოწერა, რომ აი ფინანსდება, აღდგა. თავრობა და ჯანდაცვა უნდა ფიქრობდეს ამ ყველაფერზე, თორე ხა კონკრეტული ორგანიზაცია და კონკრეტული ადამიანი ამას ვერაფერს ვერ მოაგვარებს, ხო? სახელმწიფო უნდა ზრუნავდეს ჩვენზე, ჩვენ შვილებზე. 2018 წელს კონკურენციის სააგენტოს დაევალა ფარმაბაზრის კვლევა. ამ კვლევას მონდომა 3 წელი. 3 დღის წინ უკვე გამოქვეყნდა საბოლოო ანგარიში. შუალედური გამოქვეყნდა ნოემბერში, 3 დღის წინ გამოქვეყნდა კონკურენციის სააგენტოს საბოლოო ანგარიში. ამ 3 წელიწადში სამმა ყველაზე მსხვილმა მოთამაშემ, მთავარმა მაფიოზებმა, ჩვენ ესევე წახით ამას, მთელი ფარმაცევტული ბაზრის კიდევ 10% მიიერთა. წერია ის, რომ ამ მსხვილ მოთამაშეებს აქვთ ერთმანეთთან გარიგებები და ეს იმდენად სასაცილოა, რომ აი ალბათ ადამიანები ხვდებიან, რომ ამ აფთიაქებშიც კი, კონკურენტ აფთიაქებში, PSP-ში, GPC-ში, Aversi-ში და ასე შემდეგ, ფასდაკლების დღეებიც კი აქვს სხვადასხვა დღეებში იმისთვის, რომ ერთმანეთს კონკურენცია არ გაუწია. გააკეთე რამე. ეხლა ჩვენ გვაქვს სიტუაცია როგორი, რომ ის ვისაც ევალება, რომ ამას დაუპირისპირდეს, ის ვისაც ევალება, რომ ეს სფერო, ასე ვთქვათ, შეისწავლოს, გამოიძიოს, დააჯარიმოს ოლიგოპოლიურ გარიგებებში მონაწილეები და ასე შემდეგ, ის თვითონ წერს კვლევას, თითქოს სახელმწიფო რაღაც მოგვევლინა NGO-ს, რომელიც რაც რეკომენდაციებს გასცემს ნაცვლად იმისა, რომ გამოიძიოს ეს გარიგებები, დააჯარიმოს, პასუხისგებლობა დააკისროს და დაარეგულიროს წამლის ფასი იმისთვის, რომ ადამიანებს არ უწევდეთ საჭმელზე დაზოგვა და ჩვენ უკვე ესეც მიტვიცით, გამოკითხვის შედეგებით ვიცით, რომ ოჯახები ზოგავენ საჭმელზე იმისთვის, რომ იყიდონ წამლები. სახელმწიფომ რამდენიმე წლის წინ შეიმუშავა ესეთი პროგრამა. ამ პროგრამას ერქვა ქრონიკული დაავადებების პროგრამა, რაც გულისხმობდა იმას, რომ პენსიონერებს და სიგარების ზღვარს ქვემოთ მყოფ ოჯახებს შეეძლოთ უფასოდ, სიმბოლურ ფასად ერთლარად მიეღოთ ის წამლები, რომელიც ამ ქრონიკული მედიკამენტების სიაში ხდებოდა. წინასწარ გამოაცხადა შესყიდვა, შეისყიდა ეს წამლები და მოხდა რა?
მოხდა ის, რომ აი ამ ეგრეთ წოდებული არაეთიკური მარკეტინგის გამო, იმის გამო, რომ ექიმებს, ფარმაცევტული კომპანიები აიძულებენ ისწამლები გამოწეროთ, რომელზეც უფრო მეტ მოგებას ნახულობენ, ექიმებმა ისწამლები საერთოდ არ გამოწერეს, რომელი წამლებით სახელმწიფომ ქრონიკული დაავადებების, ქრონიკული მედიკამენტების პროგრამის სიაში შეიყვანა და რომელსაც აი ამ პენსიონერებს და სიღარიბის ხარიფ ოჯახებს უფასოდ დაპირდა. წარმოგიდგენიათ, ანუ სახელმწიფო ამბობს, რომ მე აი ამ კონკრეტულ წამლებს, ქრონიკულ წამლებს, რომლებსაც დიდია დანახარჯი, უფასოდ გავცემ. მაგრამ ექიმები ამ წამლებს არ წერენ, იმიტომ რომ ფარმაცევტულ ბიზნეს არ აქვს ამ წამლების დაყიდვის ინტერესი. ბათუმიდან რამდენიმე კილომეტრში მათ შეუძლიათ, რომ წამალი, რომელსაც ყიდულობენ საქართველოში 10 ლარად, იყიდონ ლარნახევრად, 2 ლარად. აი ამ კონკურენციის აგენტოს ანგარიში მაგალითად ერთ-ერთი მაგალითი არის მოყვანილი გავრცელებული წამალი საქართველოში, გულსის საფთა წამალი საქართველოში, ცეპტრიაქსონი, რომელიც თვითღირებულება, ანუ ქარხნული ღირებულება არის 50 თეთრი, აი ამ ჯგუფში შემავალი წამლების 85 თეთრი, მაგრამ ის აფთიაქში მისულ ადამიანს საშუალოდ ხდება 16 ლარად და 70 თეთრად. ხო? ეხლა მოდი პირველ რიგში ვთქვათ, რატომ ღირს წამალი თურქეთში იაფი და მე ვთქვათ, გამოიღებს თუ არა შედეგს ის, რომ თურქეთიდან ნებადართული გახდეს წამლების საბითუმო, ესე იგი, შემოტანა. საკითხს იმის შესახებ, თუ რატომ ღირს საქართველოსთან შედარებით თურქეთში წამლები გაცილებით იაფი, განარჩევს თურქოლოგი სანდრო ბაკურაძე. სანდრო უკვე წლებია, რაც თურქეთის სახელმწიფო პოლიტიკას სწავლობს და ფარმაცევტული ბაზრის რეგულირების შესახებ საინტერესო ინფორმაციას გაგვიზიარებს. თავარი მიზეზი იმის არის, რაც განაპირობებს თურქეთსა და საქართველოს შორის წამლების ფასებში ამხელა სხვაობას, ეს არის პირველ რიგში საკანონმდებლო ფაქტორები და ის, რომ თურქეთში საკმაოდ ძლიერია ფარმაცევტული პროფესიული გაერთიანებები. ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ კანონი იმის გათვალისწინებს, რომ მოითხოვს, რომ თითოეულ ფარმაცევტს ჰქონდეს მხოლოდ ერთი აფთიაქი და აფთიაქს საოცნებლად უნდა ფლობდეს ფარმაცევტი. საკმაოდ ეფექტურად აკონტროლებს ეგრეთ წოდებული ქსელური აფთიაქების გამოჩენის შესაძლებლობას და ამგვარად კარტელიზაციას. რაც შეეხება ფარმაცევტთა პროფკავშირების პროფესიულ ზოგად სიძლიერეს საზოგადოებაში, სტანდარტად გამოჩნდა, როდესაც ერდოღანის ხელისუფლებასთან დაახლოებულმა ბიზნესმენმა ეთემ სანჯაკმა სცადა პირველი ქსელური აფთიაქის გახსნა თურქეთში, მაგრამ მას ვინაიდან ძალიან დიდი წინააღმდეგობა მოჰყვა ფარმაცევტთა პროფესიული გაერთიანებების მხრიდან, ეთემ სანჯაკი იძულებული გახდა უკან დაეხია და მას შემდეგ ქსელური აფთიაქების შექმნის მცდელობები თურქეთში ამ მასშტაბით არ ყოფილა და რაც იყო ფაქტობრივად იდეის დონეზე დარჩა და მასევე შეიძლება ითქვას, რომ მოიხსნა დღის წესრიგიდან. საქართველოში არსებული სიტუაცია კი ვფიქრობ განსაკუთრებულ განმარტებას არ საჭიროებს. დღეს არსებული რეალობა ყველანაირ საშუალებას იძლევა იმისათვის, რომ მოხდეს ყველანაირი სახის კარტელიზაცია და ფასების, ასე ვთქვათ, შიდა რეგულირება მსხვილი მოთამაშეების მიერ. ეს კანონი არის ძირითადად 60-70-იანი წლების ნარჩენი, როდესაც თურქეთში კეთილდღეობის სახელმწიფო სიდია საკმაოდ ძლიერი იყო, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ 1980 წლის სამხედრო გადატრიალების შემდგომ მათ ხელისუფლებაში მოსული პარტიები საკმაოდ მნიშვნელოვანად მიიჩნევდნენ პოპულისტურ დისკურსს, მათ ვერც კაბედეს რაიმე სახით სერიოზულ ცვლილებას შეეტანათ ისეთ კანონში, რომელიც უშუალო გავლენას მოახდენდა მათი ამომრჩევლების უმრავლესობაზე, ამ შემთხვევაში საზოგადოების ღარიბ ფენებზე, რომელთათვისაც წამლების ფასი უმნიშვნელოვანესია. ანუ აქ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის არაიმდენად იმის ნაწილი, რომ სახელმწიფო მოწოდებული, რომ ეს ასე იყოს, არამედ იმის, რომ ეს არის პოპულისტურ დისკურსისათვის ძალიან სასარგებლო, თუ კი ასე შენარჩუნდება. საქართველოში მთავარი პრობლემა მართველობის სისტემაა, როდესაც მსხვილი კაპიტალი თავადაა გადაქცეული ქვეყნის ერთ-ერთ მმართველ ძალად და ფარმაცევტული ქსელური აფთიაქების და ზოგადად ჯანდაცვის სექტორში მოღვაწე ბიზნესმენები უშუალოდ გვევლინებიან პარლამენტის წევრებად, გავლენიან ლობისტებად და ზოგიერთ შემთხვევაში მინისტრებადაც კი. ანუ ჩვენ შემთხვევაში მთავარი პრობლემა ისაა, რომ პოლიტიკური ძალა უშუალოდ წამლების ფასების არსებულ
გაბერილ დონეზე შენარჩუნებით დაინტერესებული პიროვნებების ხელშია. ხოლო მეორე პრობლემა კი ისაა, რომ საქართველოში პოპულისტური დისკურსი სოციალურ საკითხებს ბევრად უფრო ნაკლებად ემყარება, ვიდრე იგივე ნაციონალისტურს და რელიგიურს და შესაბამისად საზოგადოებაში არსებული აზრი იმდენადაა შეცვლილი, რომ ფასების ნებისმიერი სახის რეგულაციაც კი არ აღიქმება იმდენად მნიშვნელოვან საკითხად, რომ მასთან დაკავშირებული რაღაც ჯერჯერობით სერიოზული პოლიტიკური ფასის მატარებელი იყოს, ამგვარ პოლიტიკოსებიც ართულიან საჭიროდ, რომ ამ საკითხებზე თან დაკავშირებით რეალური ნაბიჯები გადადგან. რას გულისხმობს თურქეთის წამლის რეგულირების მოდელი? თურქეთმა შეარჩია ხუთი ქვეყანა, ხუთი ევროპული ქვეყანა, სადაც წამლები ღირს ყველაზე იაფი. საბერძნეთი, საფრანგეთი, იტალია, პორტუგალია, ესპანეთი. თურქეთი ამ ხუთ ქვეყანაში აკვირდება წამლების ფასს და ამბობს, რომ ამ ხუთ ქვეყანაში ყველაზე იაფი, სადაც ღირს, ის ფასი ეღირება თურქეთში წამალი. ხა ეს ძალიან მარტივად რო ვთქვათ, ეს არის თურქეთის რეგულირების მოდელი. ხა ჩვენ რას გვეუბნება მოკლედ ღარიბაშვილის ინიციატივა? და იგი 2013 წლიდან ართული ოცნება, ჯერ ბიძინა ივანიშვილის პირით, შემდეგ სერგენკოს, მოგვიანებით ტიკარაძის და ღარიბაშვილის ენით გვეუბნება, რომ აი მუშაობენ, აი დღე-დღეზე სამუშაო ჯგუფები შექმნილია. სამუშაო ჯგუფები არიან კოორდინირებაში, სწავლობენ საერთაშორისო გამოცდილებას და შეიმუშავებენ და აი ძალიან მალე, ორ კვირაში, ერთ თვეში, სამ თვეში ჩვენ გვექნება რეგულირების მოდელი. და უკვე გავიდა 10 წელი. და დიდი მოთმინებით ველოდებით, რა იქნება ეს მოდელი. და რამდენიმე დღის წინ პრინციპში უკვე გამოჩნდა, რომ აი ამ რეგულირების თავი ღერძი იქნება ის, რომ თურქეთიდან ნებადართული იქნება ეგრეთ წოდებული პარალელური იმპორტი. ხა კარგად რომ გავიგოთ, რას ნიშნავს ეს და როგორი ცინიკური ტყუილი არის, მოკლედ ეს კარგად რომ გავიგოთ, ხო? 2009 წლიდან საქართველოში მოქმედებს ეგრეთ წოდებული ეს პარალელური იმპორტი. რაც ნიშნავს იმას, რომ ვინაიდან აი ამ ჩვენს ადგილობრივ კომპანიებს აქვთ ექსკლუზიური შეთანხმებები წამლის წარმოებელ კომპანიებთან, მათ შემოაქვთ, მხოლოდ მათ აქვთ კონკრეტული წამლების ამ წამლების დამამზადებელი ქარხნებიდან ყიდვის და საქართველოში შემოტანის უფლება. 2009 წელს მთავრობამ, პარლამენტმა მიიღო კანონი, რომელმაც თქვა, რომ არა, შეიძლება პარალელური იმპორტი, მაგალითად შეიძლება ქართული შემომტანი წავიდეს საბერძნეთში, იყიდოს წამლები აქ და შემოიტანოს საქართველოში. ასეთი ქვეყნები 30 ქვეყანა განსაზღვრა. ეს არის ევროკავშირის ქვეყნები, სამხრეთ კორეა, შეერთებული შტატები და იაპონია. იგი რამდენიმე დღის წინ რა თქვა ღარიბაშვილმა? ღარიბაშვილმა თქვა, რომ აი ამ 30 ქვეყანას დაემატება თურქეთი. ანუ თურქეთიდანაც ნებადართული იქნება წამლის შემოტანა. ეს არის, როგორ გითხრათ, ანუ 10 წელი დაჭირდა იმას, რომ ნაციონალური მოძრაობის მიღებულ მოდელს, რომელიც გულისხმობდა 30 კაცრად რეგულირებული ბაზრიდან პარალელური იმპორტის დაშვებას, ქართულ მოსნებამ თქვა, რომ მე შემიძლია ამ 30 ქვეყანას ერთი ქვეყანა დავამატო. თქვენეული ხედვა როგორი იქნება ამ პრობლემის გადაჭრის, რო გითხრათ? ერთი არის წამლის ფასის რეგულირება, რომლის გარეშეც უბრალოდ ვერცერთ ქვეყნებს შეიძლება თქვათ, რომ ვერცერთმა ქვეყანამ ფასწარმოქმნის რეგულირების გარეშე წამაზე ხელმისაწვდომობა ვერ უზრუნველყო. აი შეერთებული შტატები იყო ერთი მაგალითი, რომელიც არ არეგულირებდა და უკვე შეერთებულ შტატებმაც კი ამის რეგულირება დაიწყო. სახელმწიფომ ასევე უნდა დაადგინოს სასიცოცხლოდ აუცილებელი წამლების სია. ანუ ეს რა წამლებია? ეს არის ყველაზე გავრცელებული წამლები, რომელიც შეესაბამება ყველაზე გავრცელებულ დაავადებებს. სახელმწიფომ უნდა იცოდეს, რა არის ასეთი წამლები და მასზე უნდა ქონდეს განსაკუთრებული პატრონაჟი. სახელმწიფომ უნდა დაადგინოს ექიმების მინიმალური ხელფასი, იმიტომ რომ ექიმებს ამ ძარცველურ სქემებში მონაწილეობა და არასაჭირო წამლების გამოწერა უწევთ არამხოლოდ იმიტომ, რომ ისინი ინტერესთა კონფლიქტში გახვეული კლინიკების თანამშრომლები არიან, არამედ იმიტომაც, რომ ისინი
ესე ფარმაცევტული მაფია ჯერ დაბალ ხელფას უნიშნავს მათ, რომ შემდეგ პაციენტების ძარცვაში მონაწილეობა აიძულოს. სახელმწიფომ უნდა გაზარდოს სწავლების თანადაფინანსება. ჩვენ ამაზე ვერ ვილაპარაკეთ, მაგრამ დღეს, რასაც ჩვენ წარმოიდგინეთ, რომ ყოველი 100 ლარიდან, რომელსაც ჩვენ სწავლებში ხარჯავთ, მხოლოდ 2 ლარს აფინანსებს სახელმწიფო. თქვენ გაგიჭირდებათ ესეთი ქვეყნის პოვნა, სადაც სახელმწიფო ესე მინიმალურად მონაწილეობს. ესე მინიმალურად მონაწილეობს წამლების ხელმისაწვდომობის და თანადაფინანსების პროცესში. საქართველოში ესე იგი შემოდის წამლები და საქართველოშივე იწარმოება წამლები, რომელსაც არავინ არ აკონტროლებს პრინციპში რა არის. ეს შეიძლება იყოს ცარციც მაგალითად, მაგრამ ეს შეიძლება იყოს რაღაც, რაც აღმოჩნდეს არა კონდეს არა ამ კურნალობის ეფექტი, არამედ მოწამვლის ეფექტი. სახელმწიფომ ხარისხის კონტროლი უნდა უზრუნველყოს. ჩვენ მილიარდ წელიწადში წამლებში ხარჯავთ იმიტომ, რომ ამ წამლებს კურნალობის ეფექტი არ აქვს და მეტი წამლების შეძენა გვჭირდება. და სახელმწიფომ აუცილებლად უნდა დაიწყოს ფიქრი აი ამ გასხვისებული კერძო კლინიკების დეპრივატიზაციაზე, რომლის გარეშე შეუძლებელი იქნება ჯანდაცვაზე სახელმწიფოს არ ექნება ბერკეტი, რომ ჯანდაცვაზე, ქვეყნის ჯანდაცვაზე კონტროლი ქონდეს. და აი ამ კერძო კომპანიებს მოგების მიზნის გარდა სხვა მიზანი არ ამოძრავებთ. არანაირი სხვა მიზანი, ანუ ისინი, ასე ვთქვათ, ჯანდაცვის ინფრასტრუქტურას ფლობენ იმდენად, რამდენადაც ეს ჯანდაცვის ინფრასტრუქტურა მათთვის არის შემოსავლის წყარო, მოგების მიღების წყარო. როგორც კი მოგება არ არის იმხელა, რამდენიც ევექსის და სხვა კლინიკების შემთხვევაში, სხვა კლინიკების ფლობელებს მოეწონებათ, არ არის მაღალი, ისინი იღებენ დახურვის გადაწყვეტილებას. და იმათ ეხა ცხადი არ აინტერესებთ ტყიბულელი ქალის ჯანმრთელობა, რომელიც რისკის ქვეშ დადგება, თუ ტყიბულში არ იქნება სამშობიარო. როგორ წარმოგიდგენიათ, მშობიარე ქალი ტყიბულიდან გააქანონ რომელიმე სხვა რაიონულ ცენტრში ან ქალაქში იმისთვის რომ მიიღოს ის მომსახურება, რომელიც ჭირდება. და ასეთი უამრავი შემთხვევა არის, ტყიბული ბოლო პერიოდის არის. ხო, თქვა სვანები დღეს ითხოვენ, სვანეთში ითხოვენ დიალიზთან დაკავშირებულ მომსახურებას. ხო, არ არის ეს მომსახურება, იმიტომ რომ ინტერესი არ აქვს კერძო ბიზნესს, რომ ესეთი მომსახურება, იმიტომ რომ მომგებიანი არ არის. როცა ჯანდაცვის სისტემის მთავარი მიზანი არის მოგება, იქ შეუძლებელი არის ვილაპარაკოთ ჩვენ საზოგადოებრივ ჯანმრთელობაზე. ბაკო, ძალიან დიდი მადლობა ვრცელი მიმოხილვისთვის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ჩვენ კი ამ თემით გემშვიდობებით, 11-ს უკვე შევხვდებით შემდეგ ქუჩაბა, ზუსტად 19 საათზე. ზუსტად 19 საათზე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით ნახვამდის. კარგად ზანდებით.